ასეთი ნამუშევარი დახატა ავთომ. ასეთი ნამუშევარი დახატა ლიზამ. ასეთი ნამუშევარი დახატა თეომ. ეს არის გიორგის ნამუშევარი. მე მგონი ძალიან კარგი ნამუშევარი გამოდის, ბედნიერი ნამუშევარი ადამიანი და ცუგა. ადამიანი და ცუგა. ხო. ნუ იკითხება სხვათა შორის. ხო, იკითხება. ისე გავაკეთე. აი ეს დახატა როიალმა, განახე როიალში ნამუშევარი. ვა. ეს არის ანის ნამუშევარი, კარგად მაჩვენა ცოტა და აჰა. გაზაფხული ზაფხული. აი ეს დახატა სალომემ. აი ეს დახატა პატრიკმა. მოგწონს ხო? ზან. ხო და ეს შენი გახდება. როგორ მიხარია? შენ ის ცოტა რაღაცები გაჩუქე. რა, მას მე შენ გაჩუქე.